60 წლის მამაკაცი, რომელიც ფიზიკური დატვირთვის დროს ზომიერი ქოშინის გარდა სხვა არაფერს უჩიოდა, მოათავსეს კლინიკაში მწვავედ განვითარებული ფილტვების შეშუპების გამო. ეს არის ერთოკარდიოგრამა, რომელიც კლინიკაში გადაიღეს. გულმკერდის არეში ტკივილი არ ჰქონია. გულის როგორი რითმი აქვს და როგორ უმკურნალებთ მას. Როგორც ხედავთ, აქ არის რითმი ფართო QRS კომპლექსებით, იმიტომ რომ ბარგუჭოვანი კომპლექსების ხანგრძლივობა აღემატება 120 მილიწამს და უტოლდება 5 პატარა კვადრატს, ანუ 200 მილიწამს. ერთ ინტერვალი მოიცავს 11.5 პატარა კვადრატს, ესე იგი გულის ცემის სიხშირე შეადგენს 130 წუთში. ანუ ერთოკარდიოგრამაზე გვაქვს ფართო კომპლექსიანი ტაქიკარდია. არცერთ განხრაში, არცერთი QRS კომპლექსის წინაკბილი არ რეგისტრირდება. Guris ertului ghertzi gadakhribi aris marjni, vinaidan pirvel ganxrashi umetesat uarqopiti QRS kompleksebia. V1-shi da V2-shi arsebuli barguchovani kompleksebis forma gvagoneps visis konis marjuna fekhis blokadas. Parto QRS kompleksebi, rometa khangstiuba karis 200 militsami da guris ertului ghertzis marjni gadakhra metqoles barguchovan takikardias. Tumtsa amas shechu sheizleba shegeparot mashin, rogorc ki garchet gunkerdis ganxrebs. Ak V1-shi, V2-shi, V3-sa da V4-shi QRS kompleksebi umetesat dadebitia. Samagiort V5-shi da V6-shi umetesat uarqopitia. Anu es kvilebis amplitudo aghimateba er kvilebisas. Ese igi, gunkerdis pirvel otkh ganxrashi da bolo ganxrashi barguchovani kompleksebi ertmanetis diskordantulia. Tu tkven asev dakhedat. Gunkerdis marjvena ganxrebs nakhavt rom ak meore erkpilis amplituda aghimadeba pirveli erkpilis amplitudas. Moțemuri ori suleba, ertmtrianobashi metqvelebs suprametrikulur ritmze visis konis bokarastan ertat. Ertadeti gza rom ganvasqvaot tu romelia barguchovani takikardia tu suprametrikuluri takikardia visis konis bokarastan ertat. Ეს არის სინუსური რიტმის ფონზე გადაღებული ერთოკარდიოგრამის შედარება მოცემულ ერთოკარდიოგრამასთან. ვინაიდან ამ პაციენტის ფილტვები უკვე შეუშუპდა, ამიტომაც დაუყოვნებლივ უნდა მოამზადოთ ერთული კარდიოვერსიისთვის და შევიყვანოთ დიამორფინი, ასევე ინტრავენურად დიურეზული საშუალებები და ლიდოკაინიან ამიოდარონი. დასმისაკით შეიძლება ითქვას, რომ ერთოკარდიოგრამაზე ასახული იყო ფართო კომპლექსიანი ტაქიკარდია უცნობი ეტიოლოგიის.